რაც ალბათ ჩემი აზრი უკეთესო ივანე ან ჩემი სიტყვებით გამოხატო ან შეხატე საგალობელიდან რო დღე და ღამე ერიმ გალობელი შენი და მადიდებელი შენი იხსენა ხო დასწრიცო დაიწეროს ხო თქვა იმის წინაშეც რო ვიცით ხო და აღანსწყობა ასეთიდან შო ხატი იყოს თვითონ დედან იყოს მუზეუმში და ჩვენ ასლის წინაშე უცხოდეთ რომ გუნია რო ეს იყოს გამართლებული გამოწერები შეკრებილია საქართველოს თელს ეკლესიებში და არა მარტო ეკლესიებში მოქალაქეებს აწერენ ამასხელს რომ ეს ხატი დაუბრუნდეს ეკლესიის ეახს რომელიც 1985 წელს მოწმინდეს ეახს და ჩვენ ასე ვთქვათ მოწმუნეები ყველანაირი საქართველოს გამოთქვამს სახატის პროექტი იქნება ესა ფინანსური შეკრება იქნება თანხის ამისთვის ეს ხომ ზათ არის პრევლი რამე თუ ეს აპანისება თვითონ როგორც ესეთი აღდგენილია გოცეს აი ეკლესიაში აღარ არის და მუზეუმში აღარ დადეს ამდენი ხალხი რამდენის ანჩის ხატის თაყვანისაცემა თვითონ მუზეუმის გარშემო ტერიტორიაზე თაყვანისაცემა კოორდინირებული არის რა თქმა უნდა 250 მოდელი აწერს ამაზე ხეს და ეპისკოპოსები და თვითონ ბათვაკი ამოდის და გულოცავს ხოლმე სამინისტრო რა თქმა უნდა ამას განხილავს თავისი კომპეტენციის ფარგლებში და აუცილებლად საქართველოს საპატრიარქოსთან ერთად მიიღებს გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ ეს არ არის ერთი რომელიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის თუ სიწმინდის დაბრუნება თავის წიაღში არ არის. შეიძლება დაუბრუნდეს. იცით რა, ეს განხილვის და მსჯელობის საგანია. აქ არის ბევრი მეთოდოლოგიური საკითხი, ბევრი სხვა რიგის პრობლემა, რომელიც განხილება და კომპეტენციის ფარგლებში სამინისტროს მიიღებს.